Zurab Joania Sakhelobi, Sakhelmtsipo Administrevis, Skolashi Sajaro, Mokheleebistvis, Sertifikatebis, Gadatsemis, Ceremonia, Gaimarta, Sakartulos, Svadasva, Regionebidan, Chamosma, Sajaro, Mokheleebma, Sajaro, Martvelobisa, da, Administrevis, Programis, Pargebshi, Ertviani, Gadamzadeba, Finansuri, Managementisa, da, Shida, Auditis, Dargobriv, Kursze, Gaiares, Agnishul, Jgubshi, Savleba, Smenereba, 28 Septembers, Daisgas, Dres, Dasrules, Sertifikatebis, Gadatsemis, Proces, Kalakis, Khelisuplebis, Tsarumadgenebits, Daisne. Adam Zadeva, Mati qualifikatsiis samagleba, ძალიან მნიშვნელოვანი არის. Ჩვენთვის ყველა ჩვენი ჩვენს რეგიონში არსებული ყველა საჯარო დაწესებულებებისათვის ჩვენ ჭიდროდ თანამშრომლობთ ჟანიას სახელობის ადმინისტრების სკოლასთან და აქ ყველა პირობა ნამდვილად იმისთვის შექმნილი, რომ დაინტერესებულმა პირმა მიიღოს შესაბამისი განათლება, აიმაღლოს ცოდნა და აიმაღლოს კვალიფიკაცია. ახალ ეტაპს ჟანიას სკოლა უკვე დაახლოებით ერთ კვირაში იწყებს. Plau ასე მეტი სპენელი სხვადასხვა პროგრამებში მოხდება მათი გადამზადება, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პრინციპი ძალიან მაღალი ხარისხით მუშაობს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ სახელმწიფო ზრუნავს თავისი მოხელეების გადამზადებაზე და ამასთანავე იკვრება ერთიანი ქსელი და ერთიანი კომუნიკაცია საჯარო მოხელეებისათვის, რაც სახელმწიფოებრიობისათვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის. სწავლება იყო ძალიან ინტენსიური, შედეგიანი, რაც ყველაზე მთავარია და ყველანი კმაყოფილები ვართ